წარსულის ნისლებში გახვეული კოლხური ზეპირ სიტყვიერების მარგალიტების ძიება, კოლხური ეთნოგრაფიული ვარიაციები გადაცემათა ციკლში, ოდაბადეშ კინოხონი, ყოველ ხუთშაბათს, 18 საათსა და 18 წუთზე, ათინათის ეთერში. გადაცემათა ციკლი ოდაბადეშ კინოხონი. პროექტის ავტორია ზუგდიდელი იური ვეკუა. საღამოშვიდობის ხუთშაბათია და ტრადიციულად 18 საათსა და 18 წუთზე ათინეთის პირდაპირ ეთერში FM-ზე 105.9 გელოდებათ გადაცემა ოდაბადეშ კინოხონი. კიდევ ერთ ძალიან საინტერესო თემით ამ გადაცემას უძღვებით ორნი, მე სოფია ხუციშვილი და ისტორიკოს-კვლევარი ლაშა ჯიქია. ბატონო ლაშა, როგორც ყოველთვის ძალიან მოემზადა ამ ხუთშაბათსაც სტუდიაშია, მაგრამ მოკლედ გეტყვით, სანამ მივესალმებ დიდი პატივისცემით, თან შეგიძლიათ ჩვენი მოსმენა FM-ზე ლაივ რეჟიმში 105.9-ზე 18:18-ზე ყოველ ხუთშაბათს, ასევე ინტერნეტით რადიო ათინეთი წერტილი-G და მისამართზე ყველა გადაცემის ჩანაწერს ჩვენს ვებგვერდზე, ასევე Facebook-ზე რადიო ათინეთი და YouTube-ზე. ჩაწერეთ ოდაბადეშ კინოხონი და ყველა გადაცემა იქვე დაგხვდება. შეგიძლიათ კომენტარიც დატოვოთ, რომელსაც ჩვენ ასე ძალიან ვაკვირდებით და შესაბამისად გამოვეხმაურებით ცხადია. ბატონო საღამოშვიდობის. საღამოშვიდობის გაბატონო სოფიო. საღამოშვიდობის ძვირფასო რადიო ათინეთის მსმენელებო. ვან онჯუაჯგირო ბუაში ამდღახოლეთ თაგավորეთ და მანგარო იმზადოთ თიშო ნამუდა ქგეჩიათ ხოლე არტ ო ინტერესე თემაში. онჯუაჯგირო ბუაში უჯოზოჯუნთ ბატონოშა. მადლობა, ჯგირო თქვა მოჭეზჟენთ. ჯეჯეჯეჯეთ. მოკლედ ძალიან საინტერესო თემა გვაქვს დღესაც. იმდენად მომწონს ყველა ჩვენი გადაცემა, რომ აი ვერ ფარავ ამ ყველაფერს და სიამაყით ვამბობ, რომ მხოლოდ ჩვენ გვაქვს ასეთი ორ ენაზე, მეგრულად და ქართულად. ჯერ მეგრულად, მერე ქართულად. რაც შეეხება თემას არის ღუმუშიო ხვამერი. ღუმუდო მარგალი, დამარგალოდო ღუმ. განუყოფელი ცნებებია. ქორეთაშ ბატონო. კი ბატონო, ზოგადად ეხლა სანამ უშუალო თემაზე გადავდივდე, მინდა ვთქვა, რომ მართლაც აი ჩვენი რადიო გადაცემა მუშაობს, თავის საქმეს აკეთებს. ეხლა უკვე მესხიას უნივერსიტეტის სტუდენტებიც კი გააქტიურდნენ და დაინტერესდნენ მითოლოგიით და მოკლედ ჩვენგან ძალიან ბევრ საინტერესო მასალებს მიიღეს უпроსორე და ამან პროვოცირება გააკეთა, რომ იმუშაონ და თვითონ საველე გასვლებიც გააკეთონ და მოიძიონ ახალი მასალები და მე ბუნებრივია თუ კი ისინი საინტერესო მასალებს აღმოჩენდნენ, მე მჯერა რომ ესაც არ იქნება, ჩვენს მოგვასწრიან და შესაბამისად გავასწრებთ ჩვენს რადიო მსმენელებს. ძალიან მიხარია და მახარებს ეს ფაქტი, ასეთი გამოხმაურება, ასეთი მოწონება და ამას ემსახურება სწორედ ჩვენი გადაცემა და კიდევ ერთხელ ყველას მადლობა, ვისაც როლი მიუძღვის ამ გადაცემის შექმნაში და მადლობა მათ, ვინც დაინტერესდა. კი ბატონო. ქინგოჯინათ ასეჩკი ღუმუშამბე. ხო, ღუმუშამბეშა მიკაჯინალე, მანგარ საკრალური რეჩ მარგალებშო, ოდო კიფჩიათ ღუმუშ კულტურაშე, ღუმუშ მად მერცხი რიტუალებშე და მუჭოთ ფშინეთონ თეჩკი ნამდღანე რადიო გინო ჩამაშ თემარე ღუმუშ კულტურა და თეშა მერცხი ჯუეშ ბორჯიშ სამარგალოს ფართოს გოფაჩი რიტუალ. ნამსუდ ღუმუშო ხვამერს უძახუდეს. ხვამახოლი. ხო, ხვამალღუდეს ღუმუშო ხვამერს ათიშნერ გიშაგორი გიშაკერზაფილი ანბერ. სამარგალოს ღუმუშ ანდანერჯიში ხვადუნა, ღუმუშ კულტურას სიჯვეშაშე იჩიებ არქეოლოგიურ ძირაფუებ. ენევლოთიშ ბორჯიშე თაკი ჩინენდეს მუდგაზმარენ მინდორც ოთასალ კულტურებს. სოდეკ ქობალწყუმა ართო ღუმ აქტიურო გიმირნუაფუთ. ორაგადერე ნამო და ბჟადალ საქორთუო ძირაფილე ტყარ ღუმუშ მუდგაზმარენ ნერ და კულტურულ ღუმუშ მუდგაზმარენ ჯიშ. ღუმუშ ღუმ მარგალეფიშ ირდღაშიან ოჭკომარდ. არძაფანიას თეს ტრადიციულო ირდღას ორთუდეს. ჭკომუნდეს შხეთ ვალწყუმა. ხოდოშხა მიკაწაწალებწყუმა და მილაჭკუმალებწყუმა ართო. ენალებია ხარჩო საცივ და თაში. სამარგალოს უმოსო მოუნდეს ღუმუშ ხოდოშხა ჯიშები. თნებ ჯოხოთ კუხურე, ქოჩობე, ხანკაპედი, გუდურე, ხეკერე, ხეთურე, მოთოროზი, მოცოროზი, გოჯურე, ბოჯგა, ჯოჯურა, სოდელა, გოგუა, ციცხუმ, კვირხილა, ჭითა, ყვინთელ ჯაშურ, ბარამულა და თაშნაშლები ყალე ბრემკოთვალე, მარა უმოსო თე ჯოხონე მიშთი კათაი ჯოხონაშე, ვარდა რჯული ჯოხონაშე, ვარდა ხოლე არდგილი ჯოხონაშე, მიდგაკ ვარდა სოდეთ გიშეუნეს ათეთი თუ ვარდა თინა კონკრეტულიო დაძახინილი ჯიშინ გიშგეშართენათე ჯოხონე მერცხილ. ღუმ მუჭოთ ორზოლინ მიშინუს ხოდოშხა ჯოხონათ. ღუმუშ ღუმუ, ლაიტიშ ღუმუ, ჩხერიშ ღუმუ, ფშასხაშილ ქვირიშ ღუმუს ჩემქვას ვარდა ხოლო ჩემქვას უძახუდეს. ხოლო ღუმ მუნერ სითხითხა ვარდა სისკა უღუდუნ თიშგეშა მიშინუს ხოდოშხა ჯოხონათ ხოლო. მაგალითო მანგარ ღუმუს, სკე ღუმუს უძახუდეს ჩურგუზიას, ჩირხალს, ყაზაყიშ ღუმუს, ჯვარულ ღუმუს, ჯვარალებს უორდას თეცაი. თიმს უჩკოდეს ჭიჭეს სკე ღუმუს დოგაფა. ორაგადერე ნამუ და ჩხერიშ ღუმი კოროცხუ დუღონო ფანიაშო ჭკომალო. მარა თინა არძა ფანიას ტაბაკიშ დოდგომას ავსლებლიკო გილაძუტკო საკურთხო. მეჯოგოებს უჩკოდეს გვალას, წაქაშ ღუმუშ კეთება. ნამუთ ართო საკოდ გემუან გიშეშ. ხოლო სამარგალოს უჩკოდეს მარქვალ ალახაში ღუმუშ კეთება. უმუი წყარს გეიოფუნუანდეს და თეკ მარქვალებს ქინანს
ვესკარანდეს და სოშახ ვეხაშუუდ ბოლო შანთიშა აშე ვეშეღანდეს უგულ ათე მარქვალის ნახაშა წყარს ღუმუშკი თორჩხი ჭკვინჭკვის და ხაშუნდეს და ფირს ქიმნაზანდეს ათეშნერ წესით ნაკეთებ ღუმ იკოროცხუდ მანგარ შერგეთ უმოსო მარდუ ბაღანებშო მუშენდა მარქვალის გალენ ურჩაშე გიშეშ კალცი ღუმ კაბეთ შერგე ოჭკომაერდ მუშენდა თისო ხოლოს ხვადოშხვა ცილებ და ვიტამინე P, B, C, B2 და ათაში ღუმუშ ხვერს მუჭოდ გიშაგორილი ოჭკომალი რაციონს ოხოლოდ ალბუმინეფიშ ბრელ ამინომჟაურ ცილებ მუჭოდ თაშინ ღუმუშ მოუნაფა იკოროცხუდ მანგარ სახანდო საქوارუა ღუმუშ კულტურა ვეთასუდ ზღვაისი მაღალაში ამშოშ კვითოშ მეტრაჟ ჟიდო ღუმუშ ხონუა თასუა პირველ შეიჭყაფუთენა მიშა მარტიშ ბოლოში ხოლო თქუანდეს მარა მესიშ ბოლოშა მიშთე ღუმუშ თასუა ღუმუშ ჭიფე კაკალე ბუღუდო თეშენ დიხას ტრომბას ოკო ვათასიკო ვარა ეულა გაუჭირდუ თენა არტ მარაშა გეიშდო ვიდღაშა მართაბერგი უაფოდ მიშაღალარ ნამუსოდ მარგალე ბარგუას ზახუდეს მაჟრაბერგეშ მიშახალა ხვადუთ მუჟამით ღუმუშ ღუმ ქდიჭყან კაკალეფიშ კეთებასენ თიმ ბორჯეს თეშ ჯოხოთ მაჟირუა ღუმუშ კაკალე ბოლოშა გამშეშუნ ციმაუჩკუ და ათეშენ თის ადრე დოჭკრინდეს და სქირი აკანო გიგიორჟვენანდეს ღუმუშ ჩუანდეს მაღაზავარდ მაღაზას მოგედენ ფერ ხიბილით ნამუთ ჭინეფირ თუ შილდო ისრტათრ დგინორთვილ თენა ჯაშ ბორკამ ზეკვენებს გერ ლასტის გერ ჩაფილ ღუმუშ თუდოში ქათორსანთე ჭიჭე დაბალ ნინა დაჭხის და თაშ ოსკირუანდეს მინჩა ღუმუშ ყებურიშ დუსხოლო ოსკირუანდეს მუჟამით ვარდუო ღუმ ჯგირო გოფიცხონდუდუნ თეს გოფარტხუნდეს და ჯაშ ჩამურს ქინაფარტხანდეს სამარკალიოს ჩკინელდუ ღუმუშ კაკალეფიშ გიშაცირუაშ მუდგაზმარენ ტექნიკა ჭყონიშ ოჩამურს ინორღვაფილ ღუმუშ დუდებს ჟირსუმ ოსურ ადამიან კაკოტებს გიაშკვანდუ და თაშ ფარტხუნდეს ირდნუანდეს კუჩხიშ ომუშებელ ჩამურს ხოლო ოფუტეს სალხინოს მალწყარიშ ძალათ მამუშებელ ჩამურხოლორე ფიქსირებულ კანკალე ოფუტეს თეშო ოქუმის ძალას ხოლო ირდნუანდეს გიშაცირილ ღუმუს მუჭო შურ მოუოლუ და ჰავა გაშუქაქალუანდე ნუკუ შილებეთ თიშ ხაშუა მავითოშ კვითა ოკუნის ღუმუში მანგიორო ფართას ლაიტიკ მუშე ნამუდ ღუმუშ მოუნაფაშ უმოსო ქეკერდო და ათეშენ უმენტაშო კათა გინილ თეშა ათეშ გეშა სამრაგალოს ღუმუშ თასუაკ ჭიჭიეთ გეშალ მარა ღუმუშა მერცხი რიტუალენ სიმინდირში ღუმუშა გინილ და იშენ ქდოსკი და ჩკი ქოპთქუან და ასეთე რიტუალებშე ჯვეშაში ბორშიშე ღუმ უგმურთ ელემენტრე შხოდოშხო საკულტო რიტუალებში მაგალითობ ჟადა საკურტუოს ჯვეშ ბორჯიშერ ჩქნერე ახალ წანაშ მეხვამუა მუჟამით მაკუჩხურ ახალ წანაშ ოჭმარეს ქუჩუჩი და ჩხერიშ ხვიპიათ ხონჩათ სოდეთ ვარჩხირიშ ფარა მარქვალ ხირიშ ხვიხვილ და სურგეზუდუნ უდეს მუდგაზმანეშა მუკე მუკულუან და ღუმუშ ხვერს იშოაშო ქარღვან მუჭოთ ონიერებაშ და შელებაშ სიმბოლოს კალანდას სადილის ბორჯის ღუმუშ ხაშუას მანგარო ინტერესონო ოკირდეს ვარდუო ღუმუშ ხაშუა ჩუანიშოშ კაშეთ ქდიჭყაფუ და თეწანას ყვალე თეოფუტეს ბრელ მონაწი აღვენუდეს ვარდუო ხასლაშე ქდიჭყან ფუნას და ირდიხა ჯგირ მონაწიში იმენდიოკო უღუდესკო სამარგალოშ ეთნოგრაფიული ნას იძირე მუჭოთ ღუმუშ ხვერ გამრავლება და ოფაშ სიმბოლოთრე მერჩქინელი ათეში არტ ამნახანტრე მოჭყუდაშ უდეშა მუნოუნაფა ბორჯის ხოლო ღუმუშ ხვერს დახვამლუანდეს მუჭოთ ბედნერობაშ მომაღალარ ელემენტისენ ათეჟი ეჭარილ ამბეფიშ უკულ გასაკვირვარე ნამუ და ღუმუშე ჯვეშ სამარგალოს სპეციალურ ოხვამერ უღუდესო თეს თაშ ხოლო ჯოხოთ ღუმუშ ოხვამერ თენა წამოწანა ჟირშა ხვადუდ მართა მუჟამით ოთასარყვანას გოწიმინდადესუნ თიმ ბორჯის ელიაობაშ დღარხუს და არგუსოშ თუთას ჭეჭეთობას მარაშნას დოპიჩუა ბორჯის დოჭუნდეს კვარებს მიდეღანდეს ვანაშა და თაკ დიხას კინანთხორანდეს ჟი ლეკუხაშე გიშათოლირ ჯვარს გიგიაშკვანდეს და ქდიჭყანდეს ხვამას ღორონს კანსანთელო ბრელ ღუმ კომუჩითია ათაკო ინტერესერე თინახოლო ნამუ და ჭიჭე კვარს ხოლო დოჭუნდეს და თეს კიმლაკირანდეს კატოშ თუმას და ვანაშა გეგნაათანდეს ოდო ქდიძახუდეს ჭუკ ასკანთია ათე ღუმს არტაკაკ ვადაკორდას ვარა ცოდას გამკოიოთანქია მუჟამით ვარდუო ღუმუშ მონაწიში ჭოფვა გეთებუდუნ ფანიაში უნჩაშ ოსურ ადამიან ტაბაკიშ მანწყვალო ახალ ღუმუშ ქირს უღოლანდ ნეძის ხვარხვის და სუნლეფი დოზადუნ დობილონ ჯვეშ მუმუს ათე მუმულიშ დუს ქიმეჩანდეს მახვამალს ნამუთ რომ მუნმაული არწანაშო ფანიაში ჯგირობუას გიხვამა ათეცა რიტუა ჩეტარებუთ მთელი ამ ხნის განმავლობაში ღიმილს მგური და მოსმენა ამ ყველაფრის როგორი საინტერესოა როგორ პატრისცემნე ღუმუ კი ბატონო და მოკლედ გამორჩეული რაციონი იყო ეს ზოგადად მეგრელთა კვებაში მაღალი კალორიული ღირებულებები გააჩნდა და სხვა შორის ხუმრობაც არის ხომი თუ ჭამეო ესე იგი ტვინი გაგეხსნაო ანუ ასეთი ხო და კი და ზუსტად ეს ძველი მიდა მოდის ასე აღიქმებოდა ღომი როგორც ერთ-ერთი ძალიან მიყვარს მე პირადად ღომი და ჩემთვის არის თავარი კერძი ზოგადად მოკლედ ასეთი ამბებია რა მარტივი კი არ გეგონოთ და ეგ ზოგიერთები რომ ძალიან ისეთნაირად იქცევა და ღომს არ კადრულობს ნაი ღომს რა ჭამდა როგორ გონება გახსნილი იყო ხალხი კი ბატონო მეგრულად ასე ჟღერდა ეს ყველაფერი წესით უნდა გაეგო ყველას იმიტომ რომ არისო ესეთი რთული როგორც სხვა გადაცემები მოკლედ ეხა ქართულად მათთვის ვინც მეგრულად ვერ გაიგო და გონია რომ ღომის ჭამა არის სირცხული და ეთაკილება აი რამდენი კარგი თვისება აქვს და როგორი ძვირფასი კერძია ხო
ხომი. ნამდვილად ეს. ბატონლაშა ქართულად მედარწმუნებული ვარ ყველა გაიგებს და მორიგი შემთხვევისას სუფრაზე ჩამოტარებისას არ იტყვიან რომ არა. თქვენის ნებართვით კი ბატონო, ახლა ქართულად მოგახსენებთ, ჩვენი დღევანდელი რადიო გადაცემა ეხება ძველ სამეგრელოში ფართოდ გავრცელებულ ღომის კულტურას და მასთან დაკავშირებულ რიტუალს, რომელსაც ღომუშ ოხვამერს, ანუ ღომის ლოცვას უწოდებდნენ. სამეგრელოში ღომთან ერთად ღომეულის მრავალი ჯიში იყო გავრცელებული. ღომის კულტურის სიზველეზე მრავალი არქეოლოგიური ძეგლი მეტყველებს. ენეოლითის ხანაში აქ რამდენიმე მინდვრის კულტურას იცნობდნენ, რომელთა შორის ღომი ურეულების გვერდით აქტიურად გამოიყენებოდა. ზოგადად დასავლეთ საქართველოში დამოწმებულია ველური ღომის რამდენიმე სახეობა და კულტურული ღომის რამდენიმე ჯიში. ღომის ღომი მეგრელების ძირითადი საკვები იყო ყოველდღიური, ოჯახში მას ტრადიციულად თითქმის ყოველდღე ამზადებდნენ, მიირთმევდნენ ცხლად, ყველთან, საწებელთან, სხვადასხვა კერძებთან ერთად, როგორც იყო ხარჩო, საცივი და ასე შემდეგ, ლობიო და ასე შემდეგ. სამეგრელოში ძირითადად მოყავდათ ღომის შემდეგი ჯიშები: კუხურე, ქოჩობე, ხანკაბედი, გუდურე, ხეკერე, ხეთურე, მოთოროზი, ბოჯურე და ასე შეიძლება ჩამოვთვალოს ზოდელა, გოგუა, ანუ პირიხილა, ჭითა, ყვინთელი, ანუ ყვითელი, ჯაშური, ბარამლა და ასე შემდეგ. უპირატესად სახელწოდებები ნაწარმოებია გამომყვანის სახელის ან გვარის მიხედვით, ან კიდევ სოფლის დასახელების მიხედვით. ღომი როგორც კერძი აღენიშნებოდა სხვადასხვა სახელით: ღომუ, ღომის ღომი, ღომუშ ღომუ, სიმინდის ღომი, ლაიტის ღომუ, ფეტვის ღომი, ჩხვერის ღომუ. ძეში მოხარშულ ფქვილის ღომს ჩემქვა, ზოგან კი ჩემხას უწოდებდნენ. ასევე გვხვდებოდა ღომის განსხვავებული სახელწოდებები, თავად ღომის სისქის მიხედვით. სკელ ღომს ჩურგუზია, ჩირხას, ყაზაყის ღომს, ანუ კაცის ღომს, ასევე ჯვარულ ღომს, ანუ ჯვარელების ღომს უწოდებდნენ, ვინაიდან ჯვარელთათვის დამახასიათებელი იყო მკვრივი და სქელი ღომის ფაფის მომზადება. აღსანიშნავია, რომ ფეტვის ღომი, ანუ ჩხვერის ღომი ითვლებოდა საღარიბო საჭმელად, მაგრამ ის აუცილებლად უნდა ყოფილიყო ტაბლაზე საკურთხად. მეჯოგეებმა მთაში იცოდნენ შრატით მოხარშული ღომის დამზადება, რომელსაც წაქაშ ღომს ეძახდნენ. ასევე სამეგრელოში იცოდნენ კვერცხე ჩახარშული ღომის მომზადება, რომელსაც მარქვალ ალახაშილ ღომუ ერქვა. კერძოდ ღომი წყალში ჩაალაგებდნენ კვერცხებს და სანამ არ მოიხარშებოდა, მანამდე არ ამოიტანდნენ. შემდეგ ამ კვერცხ მოხარშულ წყალში მოიხარშებოდა ღომის ღერღილი და ფქვილი. ითვლებოდა, რომ ასეთი წესით დამზადებული ღომი უფრო სასარგებლო იყო მოზარდი ბავშვებისთვის, ვინაიდან კვერცხის ნაჭუჭებიდან გამოიყოფოდა კალცი. ღომის მარცხის მაღალი კვებითი ღირებულება მასში ცილებისა და ვიტამინების PP, B, C, B2 მაღალი შემცველობითაა განპირობებული. საყურადღებოა, რომ ღომის მარცვაში ძალიან მაღალია ალბუმინების დაახლოებით 40-60%, ამინომჟაურის შედგენილობის მხრივ სულფასოვანი ცილების შემცველობა. ღომის კულტურის მოყვანა ძალიან შრომატევად საქმედ ითვლებოდა და ის ზღვის დონიდან 600-700 მეტრზე ვით არ ითესებოდა. ღომის ხნა თესვა აპრილიდან იწყებოდა. მას წვრილი მარცვალი ჰქონდა და ამიტომ მიწის სიღრმეში არ უნდა დაეთესათ. ის ერთ კვირაში აღმოცენდებოდა. აღმოცენებიდან 10 დღეში ხდებოდა გამარგვლის მიზნით პირველი თოხის შეტანა, რომელსაც ბარგუაც უწოდებდნენ მეგრელები. მეორე თოხნა მაჟირვა, ანუ ხდებოდა მაშინ, როდესაც ღომი თავთავების გაკეთებას დაიწყებდა. ღომის მარცვალმა დაცვენა იცოდა და ამიტომ სულ შემოსვლამდე მოჭრდნენ და მშრალ ადგილას დააზვინავდნენ. ღომს ინახავდნენ წყნელით მოწნული ისლით გადახურულ და ხიძზე შემდგარ შენობაში, რომელიც ნალიას მაგვარი იყო. ლასზე დალაგებულ ღომს ქვემოდან დაბალცეს შეუნთებდნენ და დიდხანს ასე აშრობდნენ. ასევე ღომის ნაწილს ერის თავზეც აშრობდნენ. ღომი როდესაც კარგად გაფიცხდებოდა და დაბერტყავდნენ და შემდეგ ხის ჩამოში გამოცეხვავდნენ. სამეგრელოში დამოწმებულია ღომის გამოცეხვის რამდენიმე საშუალება. მუხის ოჩამურში ჩაყრილ ღომის თავთავებს 2-3 ქალი ურტყამდა კაკოტებს. იყენებდნენ ფეხით სამუშაო ჩამურს. სოფელ სახლებში დამოწმდა წყლის ზარით მომუშავე ჩამურის, ხოლო ზოგიერთ სოფელში საამისო წისქვილიც კი გამოიყენებოდა. გაცეხვილ ღომს გაანიავებდნენ და მზად იყო მოსახარშად. მე-17 საუკუნეში ფართოდ ვრცელდება სიმინდი, რომელიც ღომთან შედარებით ნაკლებ შრომატევად იყო, რამაც გამოიწვია ღომის ნათესების შემცირება და საბოლოოდ გაქრობაც კი. უძველესი დროიდან ღომის ზოგიერთი საკულტო რიტუალის აუცილებელი კომპონენტი ელემენტი იყო. დასავლეთ საქართველოში ძველთაგან ცნობილია საახალწლო მილოცვა, როდესაც მეკლე, მეფეხური, ახალი წლის დილას გათენებისა ჩიჩილაკითა და ჩხვერის ჯამით, რომელზეც ღომთან ერთად ვერცხლის ფული, კვერცხი, სუროსა და თხილის ნედლი ტოტები დევს, რამდენჯერმე შემოუვლის ეზოს და თან ღომის მარცხეს ფანტას, როგორც დოვლათის სიმბოლოს. საკალანდო სადილისთვის ღომის ხარშვას წინასწარმეტყველების ერთ-ერთი საშუალებად მიიჩნევდნენ. თუ ღომის ხარშვა ქვაბის შუაგულიდან დაიწყებოდა, იმ წელიწადს მოსალონელი იყო უხი მოსავალი მხოლოდ იმ სოფელში. თუ ნაპირებიდან ყველგან კარგი ჭირნახულის მოლოდინი უნდა ქონოდათ. დასავლეთ საქართველოს ეთნოგრაფიულ ყოფაში ღომის მარცვალი ნაყოფიერებისა და გამრავლების სიმბოლოდ იყო მიჩნეული. დოვლათისა და სიმრავლის მნიშვნელობით ღომი ფართოდ გამოიყენებოდა სახში პატაზლის შესვლის დროს. ამიტომ გასაკვირი არ არის, რომ სამეგრელოში არსებობდა ეგრეთ წოდებული ღომის სალოცავი, ღომუშ ოხვამერი. ღომის ლოცვა წელიწადში ორჯერ ეწყობოდა. ელიაობას, როცა ნათესი დასუფთავდება და აგვისტოში მარხვისას. ჭიაკოკონობის ჭეჭეთობის დღეს ღომი თაველებს რომ გამოიტანდა, გამოაცხობდნენ კვერებს, წაიღებდნენ ყანაში, ჩაფლავდნენ მიწაში. ზედ იელი ჯვარს დასვამდნენ და ღმერთს ევედრებოდნენ, ღმერთო, ბევრი ღომი მოგვეციო. თაგვიწილ პატარა კვერს გამოაცხობდნენ, შიგ
კატის ბერს ჩადებდნენ, ყანაში მოისროდნენ და იტყოდნენ: "თაგო, ერთი მარცვალი არ დამაგდეს, თორემ დაიღუპებიო." ხოლო როდესაც ღომის კრეფა მკამ თავდებოდა, ოჯახის უფროსი ქალი ახლად დაფქვილი ღომისაგან აცხობდა ტაბლას, რომლის გული ნიგზით, ხახვითა და სანებლებით იყო შეზავებული. დაკლავდა ძველ მამას, მის თავს მეხვავეს, მისცემდა, მეხვავე მომავალი წლის ხვალსა და ბარაქაზე დაილოცებოდა. საოცარი რიტუალებია და ნუ რაღაცნაირად ესეთი მარტო სამეგრელოს შეიძლება მგონია რომ ასეთი პატივი მიაგო იმას. ღომს არა, ნუ კერძს ზოგადად. სექტემბრის თვეს ეძახიან გიმათუთას, ანუ გიმუა ერქვა ამ მოსავლის აღებას. და სწორედ ამის გამო დაერქვა თვეს გიმათუთა. ხო, საოცარია. გიმუა, გიმათუთა ქვია და მოკლედ აი ამიტომაც ამდენად დაკავშირებულია ღომი სწორედ აი ამ ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებასთან და ტრადიციებთან. ძალიან საინტერესოა და მთელი ამ ხის განმავლობაში ხა ქართულ ვერსიას რასაც თქვენ ხა ყვებოდით პირდაპირ ეთერში სულ თვალწინ მედგა რა შებოლილი ყველი ჩახარშული ღომი და ასე შემდეგ აღარ გავაგრძე. კი სხვათა შორის მეგრული სამსწავლო განაჩვენა. ამას ყველა აღიარებს ამ უპირატესობას. ზოგადად ქართული სამზარეულო ძალიან ძვირფასია, მაგრამ სწორედ აი დედოფალი არის რომ მეგრული სამზარეულო თვითონ აღნიშნავენ სტუმრები, ვიზიტორები და ძალიან მნიშვნელოვანია ეს კომპონენტი, ეს მოდის ყოველდღიური იმ ტრადიციებიდან, იმ ძველი რიტუალებიდან, რომ ჩვენი წინაპრები სწორედ აი ესე ხაზგასმით უფრთხილდებოდნენ და მას უკავშირებდნენ მთელ რიგ რიტუალებს. მოზოჯით თო ჩქი აუცილებელია ხუთკო ყვამილუან ჯგირ ღომოს. ხო ბატონო. მაგარ ჩურგუზია ხოლმე ჯვარალებს ამეწონებნა თხით ხომ. ჯვარალებს უოდეს ის სკრეილი და მუდათ იმ ჩურგუზია ხომ. ხომ ტოხეო. ხეთ მიკიტა ხედას. ჯვარალებს უშქდეს ხო არტის ხო ქიგიოგამდე ხარჩილით ნუ მაჟას ხო ეკმნაგანდეჟი და ჟირსართული ამ და უდეს. ეთიჯგვა ღომოსო ჭკომონქუნუკულ ძალაგაში ბრელს იმუშენკ და გვალე ჯგირთინა მიგნებარეთ. მიდა მამდღა გვალე ჯვარშა მიდუილამ ხმწოს ხაპა. გვალე ჯგირს ხო ქივინო. მოკლედ ასეთი ამბები. აი ლოცოს ღომი ხვავი ბარაქა ყოველს ოჯახებში და რაც შეეხება თემას. აბა ღომის გაგრძელება რა არის? აბა ბატოლაშა. აბა რა მოიფიქრეთ? რამდენად ჩაჯდება? კი ვიფიქრე რომ ღომის აი თემატურად შეიძლება და აი ფეტზეც არის ძალიან ბევრი ისა. თქვენ ფეტზე გაზრდილებო არა და გაუცრელ ჭადზე და ფეტზე გაზრდილებო. ვიფიქრე მაინც აი რომ თემატიკა ვცვალოთ შე რომ უფრო ის იყოს ამიტომაც მინდა რომ ვისაუბროთ ძველ სამეგრელოში გავრცელებულ მოდაზე. ხო, ანუ საზეიმო, ანუ ცერემონიალისტვის სხვა ის იყო სამგლოვიარე, მაგრამ თემატურად ანუ თვითონ ყოველდღიურ ყოფაში ჩაცმულობის კულტურა როგორი იყო, ამაზე მინდა რომ ვისაუბრო და მოკლედ მე ეს ეხება უფრო მე-19 საუკუნის მეორე ნახევარს და მე-20 საუკუნის დასაწყისს სანამ მოხდებოდა საქართველოს ოკუპაცია. ძალიან კოპწია ფოტოები, ქალები, კაცები, საოცარი ჩაცმულები. ამას აღნიშნავენ უცხოელი მოგზაურობით, სხვათა შორის ამას ხაზგასმით რომ აი ფიზიკურად გამოირჩევიან ზოგადად მეგრელები სილამაზე, როგორც კაცები, ქალები, მაგრამ აი ჩაცმულობის კულტურაზეც არის აქცენტი გაკეთებული მათ მიერ. ისინი ხას უსვამენ რომ დღესაც კი აი რო ჩამოდიან უკვირთ რომ აი რატომ არიანო ეს მეგრელები ყოველთვის საზეიმო იმში გამოწყობილიო სტუმრები ხო ახლა ბოლო პერიოდში სპორტული ჩაცმულობა უფრო მოხშირდა ახალგაზრდებში, მაგრამ მანამდე ასე არ იყო. ანუ თუ შეამჩნევდით რაღაც 10-15 წლის წინ ყველა გამოდიდა გამოწყებილი აი როგორც ოფიციალური შეხვედრის ცერემონიალისტვის და მოკლედ მაგრამ ეხლა ეს ტენდენცია ტრენდი წამოვიდა როგორც ევროპული რომ სპორტული ყოველდღიური ცოტა ჩვენთან ასე არ იყო. ანუ ამას თავისი ხიბლია. კი ბატონო. და ყოველ თავარი სამეგრელოში იცოდნენ სად რა უნდა ჩაეცვა. კი, ზუსტად ამაზე ვისაუბრეთ. მადლობა ყურადღებისთვის, მადლობა საინტერესო გადაცემებისთვის. გვისმინეთ ყოველ ხუთშაბათს 18 საათსა და 18 წუთზე ათინათის პირდაპირ ეთერში. FM-ზე 105 და 9 გადაცემა სახელწოდებით ოდაბადეშ კინოხონი. საგემშვიდობებით ბატონლაშა, მადლობა საინტერესო თემებისთვის. ჯირო ზოჯუნდათ. დიდი მადლობა, პირიქით მადლობას მოგახსენებთ ამ შესაძლებლობისთვის. ჯირო ზოჯუნდათ, მართ მახარობეც, ჯგირ რადიო მარჩკლებ, იფრე ჯგირობო და წემოძინას გიზალანთ. გადაცემათა ციკლი ოდაბადეშ კინოხონი. პროექტის ავტორია ზუგდიდელი იური ვეკუა. წარსულის ნისლებში გახვეული კოლხური ზეპირსიტყვიერების მარგალიტების ძიება. კოლხური ეთნოგრაფიული ვარიაციები გადაცემათა ციკლში ოდაბადეშ კინოხონი. ყოველ ხუთშაბათს 18 საათსა და 18 წუთზე ათინათის ეთერში.